მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის ჩატარდება, აი ეხლა თქვენს თვალწინ, ტრანსცენდენტული თამაში. თქვენ იქნებით უშუალო მონაწილე ამ თამაში. ანუ როგორ ხდება ეს? ჩვენ უკვე ვქონდა ჩვენს არხზე აი ასეთი თამაშები. თქვენ უნდა მიიღოთ მონაწილეობა, ანუ ერთ რომელიმე არკანზე უნდა ჩაუთქვათ თქვენი სურვილი. და რაზე ჩატარდება ეს თამაში? ქალური ბედნიერების მოზიდვაზე. ქალური ბედნიერების ასრულებაზე. ვნახოთ აბა. ვნახოთ რა პასუხი ექნება. აი ამ ძრიულ ტაროს თქვენთვის. ტარო გაიშლება, აი რვა არკანი იქნება თქვენს თვალწინ. არკანი თვითონ არკანი თვითონ აი ერთი ცალი აი ეს ერთი ცალი ეს შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას ინფორმაცია პროგრამას აი ამ პროგრამას შეუძლია თქვენი ცხოვრების დაპროგრამება ვისაც რა პროგრამას შეგხვდებათ აი ისე იქნება თქვენი ბედი თქვენი მომავალი ზათხართ თამაში მონაწილეობის მიღებისთვის არაფერი არ არის აშიში მაინც ყველაფერი ისო ჩვენი გონები და ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ნაბიჯების გადადგმით იმართება, ხო იცით, ჩვენი ცხოვრება. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ასე რომ გავერთოთ. მოდით, შევხედოთ აი ამ თამაშს, როგორც გართობა ისე. ქალური ბედნიერების ასრულებაზე, ტრანსცენდენტული თამაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიიღეთ მონაწილეობა ამ თამაშში. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. რვა არკანი. ანუ რვა ინფორმაცია. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა აირჩევს ამ ვიდეოს, მისთვის არის განკუთვნილი ეს ვიდეო. სწორედ სამყარომ ჩათვალა საჭირო, რომ კონკრეტულად იმ ადამიანმა ნახოს ეს ინფორმაცია. იქნებ რაღაცა მინიშნებები უნდა რომ გამოგიგზავნოთ სამყარომ თქვენ. ხო შეიძლება? რატომაც არა. აი ახლა ტაროს საშუალებით, ჩემი საშუალებით, მინიშნებები. აი რვა პოზიცია, რვა არგანი. აქ გამოჩნდება თქვენი ბედი სად არის? ახლოს არის, შორს არის? რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თქვენ მოიწვიოთ ეს ბედნიერება თქვენს ცხოვრებაში? რას არაკეთებთ სწორად და თქვათ, რატომ ხართ აი დღეს მარტო თუნდაც აი ეს? კი ბატონო, ზედმეტ ლაპარაკს დავანებებ ახლა თავს, მოახდინეთ კონცენტრირება აი თითეული არკანისგან, შეგიძლიათ ყველაზე ჩაიფიქროთ თქვენი რაღაც კონკრეტული შეკითხვები და ჩამოწერეთ თუ გნებავთ ეს ზედა რიგი, ეს ქვედა რიგი. ან ერთი შეკითხვა ჩაიფიქრეთ. როგორც გნებავთ. იმედია ჩაიფიქრეთ უკვე და დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ. მე შეიძლება დამჭirdes. ა, იყოს. აი ამას გამოვიყენებ ისევ. ა, ესე იგი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აბა ნახოთ, როგორ ხედავს. ესე სწორად გადმოვატრიალებ ზუსტად აი ესე. აი ესე. აქ ჩანს თითქოს კონფლიქტის ზონიდან გასვლა. თითქოს რაღაცა დასრულდა. თითქოს იცით რა არის ეს ურთიერთობა? ურთიერთობა, რომელიც არისო თქვენი და შეიძლება ითქვას თუ ეს დასრულდა ეს ურთიერთობა მართლა. ესე იგი თქვენთვის რაღაცა უკეთესი მზადდება. ქალური ბედნიერების ასრულებაზე. ახლა რა გითხრათ, აი ამ არკანიდან გამომდინარე. აქ ჩანს, რომ უკეთესი ბედისთვის, უკეთესი ბედნიერების ძებნისთვის მიდიხართ თქვენ.
ანუ წარწულიდან გამოდიხართ და უკეთესი ბედნიერება გელოდებათ. ვინაიდან აქეთკენ არის აღელვებული და იქითკენ არის უკვე სიმშვიდე. ყველაფერი დასრულდა, წარსულში ჩარჩა ეს ყველაფერი, გულის ტკივილი, სევდა და ასე შემდეგ. Ну ხართ მოწყენილი, გაიღიმეთ, ყველაფერი კარგად იქნება. Аба внахот თქვენი ქალური ბედნიერება სად არის? Рамденат ахлос არის თქვენთან. თქვენი ქალური ბედნიერება არის ძალიან ახლოს. ნახეთ, თქვენი ქალური ბედნიერება არის ძალიან ახლოს. შეიძლება ითქვას, დადგება დრო თქვენ ცხოვრებაში, როცა იზეიმებთ მართლაც ქალური ემოციები, ქალური ბედნიერება ჩანს აი ამ არგანზე. შემდეგი, ვინც აქ ჩაიფიქრეთ? ქალური ბედნიერება. თქვენ ქალურად ბედნიერი იყავით. ცოტა ხნის წინ. წარსულში. სულ რაღაცა აი ახლო წარსულში. ნახოთ აბა ეხლა რა ხდება. რამ შეგიშალათ ხელი? აქ რაღაც ბნელი და ნათელი ენერგიების შერწყმაა. მესამე პიროვნება მხომ არა. ვავ ნახოთ, ესე იგი თქვენი ოცნება ქალური ბედნიერების მოზიდვაზე. ნახოთ. ქალური ბედნიერების მოზიდვაზე. ხომ არ გიფიქრიათ, რომ პრობლემა არის თქვენში? პრობლემა არის თქვენში, თქვენ აკავებთ, თქვენ აჩერებთ აი ამ ბედნიერებას, რომელიც მოდის თქვენკენ. არ გინდათ ეს დათკუნულობა, არ გინდათ ეს ავადმყოფური სევდა, რაც მოხდა, მოხდა, რაც იყო, იყო. გაუშვით წარსულში. გამოდით ახლა აი ამ ტკივილიანი წარსულიდან, გამოდით. წარსული გაუშვით წარსულში, ხო? უნდა და წასვლა წავიდეს. აბა ვნახოთ ეს იგი მომავალი. მომავალი, თქვენი მომავალი. აი ნახეთ, აქ ჩანს გამოწევა. გამოწევა, რასაც თქვენი ბედი ითხოვს თქვენგან. თქვენი ბედის ხაზი. რომ შეცვალოთ კურსი, რომ გაიღიმოთ რომ ეს სევდიდან გამოხვიდეთ და ეს რაღაც გულის წყვეტა გაუშვათ წარსულში, თქვენ შეგიძლიათ და ითხოვს სამყარო. სამყარო ითხოვს თქვენგან სიბრძნეს, დიპლომატიას, რამდენადაც ეს ყველაფერი თქვენს ხელთ არის. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების მაგი, ჯადოქარი, რომელიც ქმნის თავის ცხოვრებას. შეცდომისგან არავინ არ ვართ დაზღვეული. რა მოხდა მერე? დაუშვით შეცდომა. არ არის ადვილი ადამიანის ბოლომდე შეცნობა. თქვენ შეგეშალათ. ამის მე როგორ თქვენ ხართ გაძლიერებული, დაბრძენებული ამ გამოცდილებით. დიპლომატია შეძენილი, ეშმაკობა შეძენილი. ეშმაკობა სულაც არ არის ცუდი, რომ იცოდეთ. ეშმაკობა და დიპლომატია ერთია. დიპლომატია, ეშმაკობა, მაგრამ ეს ეშმაკობა არ უნდა იყოს, როგორ იცით, რომ სხვის უბედურებაზე არ უნდა ააგოთ თქვენი ბედნიერება. აი ეს არის. ეს არის ცუდი ეშმაკობა, როცა სხვას ცუდს უკეთებთ. თორე თვითონ ადამიანებთან მიდგომა, როცა არც იმას არ უფუჭებს საქმეს, იმისთვისაც კარგია, თქვენთვისაც კარგია, რადომაც არა. ეს არის დიპლომატია. მშვიდობიანად სიტუაციის წარმართვა. რატომ არის ცუდი? ძალიან კარგი, ეს არის ნიჭი ერთგვარი. აქ ჩანს თქვენი გაძლიერება. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების შემქმნელი, რეჟისორი. თქვენ შეგიძლიათ, რომ ბედნიერება მოიზიდოთ, ქალური ბედნიერება. შანსები გაქვთ ამისი, გაითვალისწინეთ. შემდეგი, აი აქ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. გამოწევა. გამოწევა არის ასეთი. თქვენს თავაზობთ თქვენს გრძნობებს. ის რაღაც თავს იკავებს. თავს იკავებს, გასაგებია, მაგრამ როდემდე შეიძლება? სამყარო გეუბნებათ, რომ კიდევ შესთავაზე შენი გრძნობები. კი ბატონო, კიდევ თავაზობთ. იმისათვის, რომ რაღაცა ქალური ბედნიერება მიიღოთ. ნახოთ აბა შედეგი. შედეგი.
აქედან კმაყოფილი გამოდის თქვენი პარტნიორი, მაგრამ თქვენ რა? იცით რა, თქვენი პარტნიორი უფრო კმაყოფილია, ვიდრე თქვენ. აბა ვნახოთ, ქალური ბედნიერების ასრულება. ქალური ბედნიერების ასრულება. ცოტა რთული სიტუაციაა. თქვენ უფრო გიმართლებთ ფინანსურად, კარიერულად, დაფიქრდით თუ არა. რაც შეეხება პირად ურთიერთობაში, როგორ რაღაცა, იცით, აი აქ გრძნობები ცალკეა, რაღაცა მეორე პლანზეა გადასული და უფრო წინა პლანზეა წამოსული, რო იტყვენ, აი ხორციელი ვნებები. შეიძლება თქვენ ცხებულობდეთ მონაწილეობას აი ასეთ ხორციელ ვნებებში და შეიძლება თქვენს გაკმაყოფილებდეთ აი ესეთი ურთიერთობა. შეიძლება. შეიძლება თქვენ თავს კითხეთ, აბა. და იცით რა არის, ზოგჯერ ვერ კვევით ჩვენ ეს ხორციელი სიყვარულია თუ მენტალურ დონეზე სიყვარული. აი ამაში ცოტა ვცდებით ხოლმე. ამიტომ თქვენს თავს ჩაუღრმავდით, შეიცანით საკუთარი გრძნობები, როგორ ხართ მის მიმართ. რა გიზიდავთ მასში, სექსი თუ მისი სული? აი ამაზე უნდა დაფიქრდეთ, მე მგონი ღირს ამაზე დაფიქრება. ხოლო რაც შეეხება ქალური ბედნიერება, ვისთვის რა არის ქალური ბედნიერება? ზოგისთვის ხორციელი ტკბობა და სექსია, ზოგისთვის კიდევ გული და სულით სიყვარული. აი ამ შემთხვევაში ჩანს უფრო ხორციელი სიყვარული და აი ამ ხორციელ სიყვარულში ქალური ბედნიერება თქვენთვის, ვინც ეს ჩაიფიქრეთ. შემდეგ, ქალური ბედნიერებისთვის, ქალური ბედნიერების ასრულება, აი აქ ჩანს, რომ რაღაც დიდი ბედნიერება ჰქონდათ და დასრულდა, ტკივილიანი დასრულება. მაგრამ თქვენ ხო იცით, რომ რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი, ხო? სამყარო ყველა კარებს ერთდროულად არ კეტავს. ერთ კარებს მაინც გვიტოვებს გამოსავალს. აქაც ასეა. ერთი კარები, კარგი გამოსავალი. აბა ვნახოთ, რა გამოსავალია ეს. რას გირჩევთ? ტარო. ოხ, ძალიან ძნელია მარკანების ეს, რა ქვია, დიდია, დიდი დასტა და მიგორავს ხელებში. აი ეს. ვნახოთ, აი აქ ვართ გაჩერებული. ქალური ბედნიერებისთვის, ქალური ბედნიერების ასრულებაზე ვსაუბრობთ. აი აქ. წყალქვეშა დინებები. წყალქვეშა დინება. აქ ჩანს, როგორ წყალქვეშა დინება, თქვენი მარტოობა ჩანს. და იცით რა არის? ჩვენ ხო ჩვენ ცხოვრებას ჩვენ თვითონ ვქმნით, ხო? ჩვენი ნაბიჯებით, ჩვენი აზროვნებით, ჩვენი გონებით. აქ თქვენი ინტერესი არის უფრო ფინანსებისკენ. ყოველ შემთხვევაში წარსულში ესე მოიაზრებოდა. ფინანსებისკენ მეტი ენერგია მიდიოდა იქით. ფინანსებისკენ, კარიერული წარმატებისკენ. თქვენი პირადი საკითხები კი ამ მხრივ დაჩაგრულია. წარსულში ჩანს აი ასე, წყალქვეშა დინებებში, რომ თქვენი ირადი საკითხები არის აქ ცოტა უკანა პლანზე გადაწეული. აბა ვნახოთ. თქვენი მომავალი. იყო შანსი წარსულში, ბედნიერების შანსი, რაც რო იტყვიან, შეიძლება გქონდეთ და განიცადეთ უკვე. უკვე განიცადეთ და აბა ეხლა ვნახოთ. ეხლა ვნახოთ თქვენი მდგომარეობა. ეხლა ვნახოთ თქვენი მდგომარეობა. თითქოს ამას აბალანსებს, რა იცით, წარსულიდან თქვენი ბედნიერება კი ბატონო არის წარსულში, მაგრამ მომავალშიც საპირისპიროდ მოდის ფინანსური ბედნიერება. კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ქალურ ბედნიერებაზე, ხო? ქალური ბედნიერების ასრულებაზე, თქვენი ინტერესი ქალური ბედნიერების ასრულებაზე. გინდათ გაჩვენოთ რა მოვიდა? აი ნახეთ. ქალური ბედნიერების ასრულებაზე. აი. ეს არის თქვენი სურვილი. თქვენს ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება, როგორც გითხარით, თავიდანვე პირველივე არკანით, აი აქ. და თქვენი ბედნიერება ძალიან ძალიან ახლოს არის ოჯახის შექმნა, დაოჯახება, შვილები, გამრავლება. ღმერთმა გაგამრავლოთ. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. ესე
შემდეგ ძალიან მიხარია ხოლმე კარგი ინფორმაცია როცა ამოდის. ეხლა ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი აქ. მოვატრიალოს სწორად არ შეტრიალდეს. აი ესე. აქ ვინც ჩაიფიქრეთ, აქ ქალური ბედნიერება. ეხლა ნახეთ აქ რა ხდება. აქ ის გიჩვენებთ თქვენ და კარნახობთ რომ გეყოფა რა, გეყოფა თვალიერება და დაკვირვება გეყოფა. მორჩი აი ამ რაღაცა კრიტიკულ მიდგომას ადამიანებთან გეუბნებათ ტარო. ძალიან კრიტიკულად უდგებით ადამიანს. თქვენ კი ხართ უნაკლო. გესმით? აი რაღაც ასეთი ინფორმაცია. თქვენ კი ხართ უნაკლო. გადადგით ნაბიჯი, გირჩევთ ტარო. გადადგით ნაბიჯი. ცოტა იყავით თავმდაბალი, ნუ გაგვთ თქვენ სავზე დიდი წარმოდგენა. მიეცით შანსი თქვენს მეწყვილეს თუ ვინც არის შეყვარებული თუ პარტნიორ, საპარტნიორო ადამიანი, მიეცით საშუალება რომ გამოსთქვას თავისი სურვილი, თავისი გრძნობა გამოსთქვას. თქვენ თუ ასე იქნებით ძალიან კრიტიკულად და ძალიან ისე რაღაცნაირად სკრუპულოზულად შეიძლება აფასებდეთ ძალიან ყველაფერს, როგორი ფრჩხილები აქვს, როგორი წვერები აქვს, როგორი ყურები აქვს და ასე შემდეგ, ასე შეიძლება საერთოდ მარტო დარჩეთ ჩემო კარგო და არ გინდათ რა. უნაკლო არავინ არ ვართ. აი ეს შეიგნეთ. ქალური ბედნიერების ასრულება. აი აქ ვინც ხართ. აბა ვნახოთ თქვენთვის. ქალური ბედნიერების ასრულება. წარსულში იყო სურვილი. ძალიან დიდი სურვილი. როგორც წალქვეშა დინებები. აი ესე ჩანს და ეხლაც გაქვთ თქვენ სურვილი რომ გყავდეთ პარტნიორი. ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, იმიტომ რომ სხვა თვარაფერი მარტო რომ არის ადამიანი, ის უკვე ცოდვა, ხო? სქესთა ბალანსი როცა ირღვევა, იქ ყველაფერი ირღვევა დამიჯერეთ. ადამიანს უკვე აღარც მუშაობა აინტერესებს, აღარც სიცოცხლე აინტერესებს, აღარც თავის მოვლა აინტერესებს, როცა არ ყავს მას პარტნიორი. განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში. ვნახოთ ქალური ბედნიერების ასრულება. თქვენთვის აი აქ. წარსულში ვინ არის ეს ადამიანი, ვინც გული გადკინათ და შეიძლება ეხლაც იყოს. ეხლაც იყოს, ეხლაც მოდის, მე მგონი ეს. მოდის გიახლოვდებათ თქვენ, რა იცით? გიახლოვდებათ თქვენ ძალიან ისეთი გრძნობა, რომელიც მენტალურ სიყვარულზე და გული და სულით სიყვარულზე უფრო დაბლა დგას, იცით? მე არ ვიცი, ხო თქვენ გინდათ ალბათ ესეთი სიყვარული, ხო? თქვენ გაქვთ ლტოლვა თქვენი საპირისპირო სქესის მიმართ. შეიძლება ეს იყოს თქვენთვის ქალური ბედნიერება. შეიძლება. შეიძლება ეს იყოს თქვენთვის ქალური ბედნიერება, რაღაცა ხორციელი თქმობა, ლოგინი და ასე შემდეგ. შეიძლება. შემდეგ ვინც აქ ჩაითქვით, ნახოთ ქალური ბედნიერება. ქალური ბედნიერება, ვინც აქ ჩაუთქვით თქვენს ქალურ ბედნიერებაზე, ნახეთ როგორი არკანი ამოვიდა. თქვენი ქალური ბედნიერებისთვის შეხედეთ როგორი არკანი ამოვიდა. თქვენი ცხოვრების მაგი ხართ, ჯადოქარი ხართ. კარგი გაგებით, თქვენ ქმნით თქვენ ცხოვრებას ძალიან ძალიან კარგად, ძალიან ჭკვიანურად. თქვენ შეგიძლიათ, თქვენ ინარჩუნებთ და იმორჩილებთ სიტუაციას, იმორჩილებთ დაუმორჩილებელ ადამიანსაც კი. ანუ პარტნიორი, რომელიც ეხლა ჩანს, ან შეიძლება მომავალში გამოჩნდეს, თქვენ დაიპყრობთ მის სულს, მის სხეულს. და ის დაგემორჩილებათ თქვენ. Ну, ай თქვენთვის ეს არის ქალური ბედნიერება. რომელიც მოდის თქვენკენ. შემდეგი, ვინც აქ ჩაითქვით. Ай აქ. ქალური ბედნიერება. ქალური ბედნიერებისთვის ай აქ ჩანს. თითქოს რაღაცნაირად, თითქოს ხელს გიშლით, თითქოს ай ბედი. რასაც იტყვიან. ბედის წერა. რომ თქვენ არაგეწყოთ, აი რაღაცნაირად, აი ზოგი ხო ამბობს, არ მიმართლებს, აკვნა არ მიმართლებს, რაღაც ქალურად არ მიმართლებს. აქ თითქოს გარკვეულწილად შანს კიდევაც ეს, რომ დაუშვათ არ გიმართლებ, მაგრამ
გლის შიშით ცხვარი არავის არ გაუწყვეტია და უშოთ ერთ ადამიანში არ გაგიმართლათ. რა მოხდა მე? ერთში არ გაგიმართლათ, მეორეში გაგიმართლებთ. ადამიანი, რომელიც ძალიან ჭირვეულია მოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ნერვების დამწყვეტი და ცოტა არ იყოს გაგიმრუდათ გზა. გაგანერვიულად, დაგაკომპლექსად, აი ასე რაღაცნაირად ემოციურად და ვნახოთ რა მოდის აბა თქვენთვის. აი აქ ჩანს სრულიად უმოქმედობა, რატო? სტაგნაცია თქვენი მხრიდან. გინდათ ბედნიერება, ქალური ბედნიერება, მაგრამ ამისთვის ძალიან დიდი პასიურობა ჩანს. იმოქმედეთ, საზოგადოებაში გაერიეთ, გაიღიმეთ, გაიღიმეთ. საწინააღმდეგოს ქეს, გინდა ქალებს, გინდა მამაკაცებს, ძალიან უყვართ ღიმილი. საერთოდ უყვართ რა სიტყვა, საერთოდ პოზიტივი ყველას სიამოვნებს. პოზიტივი, გაღიმებული ადამიანი და დაღრმული და დასევდიანებული არავის არ მოსწონს და არავის არ სიამოვნებს, სამყაროსაც ასიამოვნებს ასეთი ადამიანი და რამდენადაც ასეთი ადამიანს იზიდავს რაღაც უარყოფით ნეგატიურ აი ამ რაღაცა მოვლენებს, ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, რომ არ შეიძლება, უნდა გაიღიმოთ. გაიღიმეთ, იაქტიურეთ. ყოველი დილა იყოს თქვენთვის, როგორი იცით, რომ გაახელთ თვალებს, სამყაროს მადლობა უნდა უთხრათ. რომ მადლობა სამყარო, მადლობა ღმერთო ასეთი ლამაზი დღისთვის, ახალი დღისთვის. მადლობა ცავ, მადლობა მზეო. დიახ. და პოზიტივით, მთელი დღე იყავით პოზიტივით. თუ დილით დილადრენ ადგებით 6 საათზე, სამყაროს უთხარეთ დიდი მადლობა, აი ასე. აი ასეთნაირად. მადლობთ ღმერთო. მადლობთ, რომ მიცავ შენი მფარველობის კალთის ქვეშ ვარ. მადლობთ. მადლობთ, რომ მიფრთხილდები. მადლობთ, რომ უფრთხილდებით ჩემს სულს, ჩემს სხეულს. დიდი მადლობა. 6 საათზე, 9 საათზე, 12-ზე, 3-ზე, საღამოს 6 საათზე და საღამოს 9 საათზე. შეგიძლიათ აი ასე გააკეთოთ და ლოცვები წარმოთქვათ. ეს არის ძალიან, ძალიან კარგი და ძალიან მიგაახლოებთ თქვენ სამყაროსთან, ღმერთთან. და სამყაროს ასევე დაგიახლოვდებათ თქვენ და წამოვა მადლი თქვენზე. დღეს რომ გაქვთ დაუშვათ ჩაკეტილობა, მოგეხსნებათ ეს ჩაკეტილობა საერთოდ. ხო, რა შეიძლება აი აქ გავჩერდით ხო ჩვენ? აქ გავჩერდით ჩვენ და ნახოთ აბა. ესე იგი, ქალური ბედნიერება სად არის აქ? ეს არის ფორტუნა, ბედი. ბედი, რომელიც გიახლოვდებათ. ბედი, რომელიც არც ისე ახლოს არის, მაგრამ თქვენს გზაზეა და მოვა აუცილებლად. მგესმით, აი ფორტუნა, ბედი. ბედი არის თქვენს გზაზე. ცოტა მოითპინეთ და მოვა. ქალური ბედნიერება თქვენთან. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. შემდეგ აი აქ ვართ. ქალური ბედნიერება. ვინ გიშლით ხელს აი აქ? ვიღაცა გიშლით ხელს ქალური ბედნიერებისთვის. ან შეიძლება თქვენ იყოთ ძალიან ცივად გეხართ. ძალიან ძალიან რაღაცა ისე ძალიან უხეშად, ძალიან მიუკარებლად თქვენ თითქოს არ გინდათ, რომ ვიღაცა მოგიახლოდეთ, თან გინდათ, რომელ ქალს არ უნდა. რომელ ქალს არ უნდა, რომ იყოს დაწყვილებული, რომ ყავდეს შეყვარებული მამაკაცი, თუნდაც ისე, თუნდაც ასე. ყველას უნდა სიყვარული, ყველას. ქალური ბედნიერების ასრულებაზე. აი ნახეთ. თქვენ წარსულში უფრო ძლიერად გრძნობდით თავს. ეხლა ცოტა შესუსტით. რაშია საქმე, გაიღვიძეთ, გამოფხიზლდეთ, გაიხსენეთ ის წარსული, როცა უფრო აქტიური იყავით, როცა უფრო პოპულარული იყავით, როცა შარმიანი იყავით, გაიხსენეთ ის და დაიბრუნეთ აი ეს შემართება. აი იმ შემართებაში იგრძენით თქვენი თავი. გააცოცხლეთ აი შემართება. რატომაც არა, ყოველთვის შეიძლება, ყველა ასაკში შეიძლება, რომ აი ეს პოპულარული ასაკი გავაღვიძოთ ჩვენში. როცა უფრო მეტ ყურადღებას ვიღებდით ჩვენი საწინააღმდეგოს ქესისგან, ხო? მამაკაცებისგან თუ მამაკაცი მისმენს ახლა ქალისგან.
აი ნახეთ, მომავლიდან მოდის აი ესეთი ურთიერთობა, ძალიან ისეთი კარგი, რომ მოგეწონებათ ერთმანეთი. კი ბატონო, ქალურად ბედნიერად იგრძნობთ თავს, მაგრამ აი რამდენად გაგრძელდება ეს დიდხანს, აქ უკვე არ ჩანს. თვითონ ფორმატიც არ მიშვებს ახლა ამის, არ მიწყობს ხელს, რომ კიდე განვავრცო, იმიტომ რომ ეს მაინც უფრო ზოგადი გაშლაა. მოკლედ, თქვენთვის მოდის სიყვარული, სასიყვარულო ურთიერთობა და შეგიძლიათ დათკბეთ ამ ქალური ბედნიერებით. უფრო დაწვრილებით, უფრო გავრცობილი აი ესეთი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა ტაროს გავშლით თქვენთვის ინდივიდუალურად, პერსონალურად, თქვენივე ჩართულობით, თქვენივე შეკითხვებით. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. რა იქნება, როდის იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება, აი ამ ყველაფერზე თქვენ მიიღებთ პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ქალური ბედნიერება მალე დაგდგომოდეთ. მალე მოსულიყოს თქვენ ცხოვრებაში აი ეს ბედნიერება, რომ ქალურად გეგრძნოთ თავი, აი ძალიან მაგრა ბედნიერად. გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ღვთისმფარველობას და მომავალ შეხვედრამდე.